არ ვიცოდი და თურმე პოლკოვნიკი სახნიევი ძალიან მდიდარი კაცი ყოფილა. ძალიან თქვენი ბრწყინვალება. მარტო მისი ხალიჩები რა დღეს? კოლექციონერია. კოლექციონერი? დიახეს მისი სისუსტეა. სახნიევმა თავისი კოლექციის შესავსებად დედისეული მამულებიც კი გაყიდა პერმის გუბერნიაში. თავის შემოსავალს ხალიჩებს ახმარს და ერთავად უფულოდ არის. ახლაც ცნობების წინაშე აღმოჩნდა. საინტერესოა. ცნობების წინაშე? დიახ, რა. ინდოეთის დალაშქვის შემდეგ ნადირ შაჰმა მეფე ერეკლეს დიდი მოღოლის უნიკალური ხალიჩი აჩუქა. დროთა ვითარებამ ეს ხალიჩა ცნობილი თბილისელი ნეგოციანტის ვინმე ჰაჯი სეიდის ფირმის საკუთრებად აქცია. ჰაჯი სეიდიმ როგორღაც გაიგო, რომ სეხნიევი ხალიჩების კოლექციონერია და გადაწყვიტა პოლკოვნიკისათვის ეჩვენებინა ხელოვნების ეს ბრწყინვალე ნიმუში და მოახერხა კიდეც მისი საყვარლის მადმუაზელ ჟანე დე ლამიეს მეშვეობით. პოლკოვნიკმა წონასწორობა დაკარგა. ხალიჩა 25000-ად იქნა შეფასებული, სეხნიევს არ აღმოაჩნდა თანხის 1/3-იც კი. მოლაპარაკება გადაიდო. თუმცა მეორე დღეს სეხნიევმა დიდი მოღოლის ხალიჩა მაინც შეიძინა. მუშნი, ნუ თუ ხონიათ, რომ ნახურდალი ხალიჩის შესყიდვის ინკრიმინაცია რაიმეს დააკლებს, ისე ძლიერ გაცრუებული სეხნიევია. არა მგონია, და სხვათა შორის არც მაქვს მიზნად დასახული სეხნიევს რაიმე დავაკლოგრაფ. მას რას მოიდანს ამ ხალიჩის ამბავი? უკვე მოიტანა, გრაფ. მივიღე მადმუაზელ ჟანეტ დე ლამიესაგან 25000 რუსული მონეტი. პოლკოვნიკ სეხნიევი, ეს შეუძლებელია. შეფის მოადგილემ, ჟანდარმერიის პოლკოვნიკმა, სოცარია მეფის ნათლულმა მიიღო 25000. ვიღაც ავსტრო-უნგრეთის ჯაშუში საგან დაუჯერებელია. ამერთო ჩემო ეს კანთალია, ეს მისი უდიდებული ასობის საერთაშორისო კომპრომეტაცია. მუშნი, ვინ მოგცა ეს ხელწერილი? თვით ჰაჯი საიდმა გადმომცა. მადმუაზელ დე ლამიე ინფორმაციის ვენაში გადასაგზავნად მისი არხებით სარგებლობს. თავი დაანებეთ ზღაპრებს. თქვენი ინსპირირებულია ყველაფერი, რაც სეხნიევის გარშემო ხდება. ეგრეც რომ იყოს, მე მაინც ისე უნდა ვილაპარაკო, როგორც ვილაპარაკობ. მაგრამ საინტერესო ის არის, გრაფ, რომ ყველაფერი სწორედ ისეა, როგორც მე ვილაპარაკობ. როგორ? თქვენ პირადი კონტაქტი არ დაგიმყარებიათ დე ლამიესთან? ბატონო ზარანდია, მე მსურს ვიცოდე ყველაფერი. თქვენ აბრწყინვალება, თქვენ იცით სწორედ იმდენი, რამდენიც მე. ეს რა თქმა უნდა უკვე მომხდარ ამბავს ეხება. ხოლო რა არის მოსალოდნელი, შემიძლია მოგახსენოთ. ბძანეთ, და თუ შეიძლება გულახდილად. სიამოვნებდი, გრაფ. თქვენ სრული უფლება გაქვთ დაეჭვდეთ ჩემს გულახდილობაში, მაგრამ არავით არის საფუძველი არ გაგაჩნიათ ეჭვი შეიტანოთ ჩემს ერთგულებაში. მუშნი, ხშირად ადამიანები ამჟღავნებენ ხოლმე ახალ და მოულოდნელ თვისებებს. განაგრძელეთ. ლიკვიდირებული იქნება საჯაშუშო რეზიდენციები ავსტრიასა და თურქეთში. მადმუაზელ დე ლამიე და ჰაჯი საიდ ჩვენი ხალხი გახდება ვენასა და სტამბულში. სამსახურიდან გადადგება პოლკოვნიკის სახნიევი და მისი გადადგომის ნამდვილი მიზეზი არავის ეცოდინება. ჩვენ ორის გარდა, თქვენ ობრწყინვალება. სანამდე მოხვიდოდე, ღმერთს ვეხვეწები მაჩვენე ჩემი დათანეთკი. რომ მოხვალ, მავიწყდება ღმერთი და
შენს მეც ვერაფერს ვხედავ. უკვე რომ ვუალერსებთ ერთმანეთს, ისევ მოდის ღმერთი და მეშინია. ძალიან მეშინია, დათა. ცალკე გუდუნას ამბავი მტანჯავს. პატარა აღარა ეს მის ყველაფერი. შენი ნახვის ამბავს, რომ შემატყობინებ ხოლმე ჩემდასთან ვაგზავნის აყველიაში. არ გინდა, რომ უყვარდე გუდუნას? შულს რომ უყვარდეს ყველასუდა. ვაჯობებს მისთვის. არ იცოდეს და არც უყვარდა. თუ შენ უყვარა, რომ ამკლანან გამაცინბი რომ დაიტანჯება, ვოროტება შეიდებს გულში. ვოროტი კაცი ცოდვა. მკვდარ კაცზე უარესი ვოროტი კაცი მკვდარი არავის ერჩის მაინც. მამა უნდა ბავშვს, ვიღაცა ხომ უნდა უყვარდეს. უნდა უყვარდეს. ასწავლე მთავარი უყვარდეს. ადამიანი. დედა უყვარდეს. მამის საფლავი. კეთილი საქმე უყვარდეს. ნაფიქრი მაქვს ბეჩვნი ეგ. ის უყვარდეს წერია და ხალხს ვისიც გონია. ის კაცი მიაჩნდეს, მამათ ასე ეჯობებს. შეშინდეთ გავუტანო თქვენ. ბეჩუნი! ბეჩუნია კახპა! გამოაგდეთ შენი კურო! ნიკანდრო ქილია, დათა თუ ტაშხია საყვარლობა რომ ჯობია, შენის თანაღორისცოლობას თუ იცი ეგ შენ? ვინო ხერმა მოგატყუა? შემოიყვანე შენი ჩაფრები და ნახე თვითონ! დამაბიჭებო! არც ერთი კუთხე არ დაიცე თავსკრეგავი! Ты что подгляд? Ты что подгляд? Вы же зарезки! Умирайся! Умирайся! Помогите! Россия сакра! Я догадался, я вернулся в Адону! Я тебе всегда кажется свиной отрод, я княгиня! Не бей, я княжна Орбельяни! А вы обязаны защитить меня, как офицер и мужчина! Да ну вас, отец, вы должны впустить нас! Господин офицер, я в таком виде! Я буду жаловаться господину губернатору! Я беззащитная женщина, вы должны за меня заступиться! Ну, ваше сиятельство, в доме бандиты! Бандиты? Нет! Нет! Я погибну! Я погибну! Господин офицер, спасите меня! Господин офицер, умоляю вас, защитите меня! Господин офицер, они могут войти через окно! Я знаю, они могут войти через окно! Господин офицер, защитите меня! Я вас умоляю! Защитите меня! Я беззащитная женщина! Я беззащитная женщина! Господин офицер, я вас прошу, защитите меня! Я вас умоляю! Успокойтесь, спасите вас, вы в безопасности! Я вас прошу! Извините, но я должен оставить вас! Нет! Нет! Я не могу. Thank you.
ჩემურაში შევჭამ. რომ შეგშინებოდათ, ქალბატონო, ასე მოხერხებულად ვერ მოიქცეოდით. ამაკაც ვერ გააკეთებს ამას. ასეთის გაკეთებას ქალი უნდა. თქვენი სტანკარი. მაგრამ მაპატიე და მოგზავნული მგონი ხართ მაინც. ნუ მიწყებთ ამას. სალებზე! მშვიდობით, დადა. მშვიდობა მოგცეთ უმართ. ზანდით ბატონო ზარანდია. იდგეს ფეხზე. როგორ წკენებოთ? ბატონო ზარანდია, როგორ მოხდა რომ ჩემს მიერ ჩატარებული გადმობირების შემდეგ თქვენი ბიძაშვილი თუ ტაშხია ხელმეორედ გააბრაგდა? მაგ საკითხთან დაკავშირებით ვიცი მხოლოდ ის რომ თუ ტაშხიას გადმობირება და ჩვენ სამსახურში გამოყენება შეუძლებელი რამ არის. მისი ხელმეორედ გააბრაგება სწორედ თქვენს მიერ ჩატარებული ეგრეთ წოდებული გადმობირების შედეგია, ბატონო პოლკოვნიკო. ეგრეთ წოდებული? მისი ბრწყინვალება გრაფი გაფრთხილებდათ, რომ თქვენს იმედს პერსპექტივა არ ჰქონდა. ჩემის მხრივ, პეტერბურგში დაკაც რამდენჯერმე მოგახსენეთ იგივე. თვით გადმობირების პროცესში პოლიციმეისტერმა ნიკანდრო ქილიამაც გითხრათ, რომ თუ ტაშხიას აღთქმა და თანამშრომლობის ხელწერილი, ტყუილს მეტი არ აიღო რა. თქვენ არ დაიჯერეთ და ის შედეგიც. კარგად მოგესწრებათ, რომ მე ზურგს უკან მოქმედება? არ მჩვევია. ამიტომ გაფრთხილებთ. მე მაქვს ყველა მასალა იმისათვის, რომ აღიძრას თქვენს წინააღმდეგ გამოძიება. სამსახურის გამოყენებისათვის პირად ინტერესებში. ეს გამოიხატება საკუთარი ბიზაშვილის მფარველობაში. ამას დაემატება ბრალდება ზემდგომი თანამდებობის პირის მიმართ ინტრიგების ხლართვაში. თქვენ ურჩია თუთაშხიას. თანამშრომლობის ხელწერილი დაერღვია. ამით ჩემი პროფესიული უბიცობის დამტკიცება გსურდათ. ეს რა არის? ამ წუთში მოგახსენებ თქვენ ბრწყინვალება. აი ამ საქაღალდის პირველი გვერდი წარმოადგენს ჟანდარმერიის პოლკოვნიკ სეხნიევის მიერ ჩადენილ სახელმწიფო პოლიტიკურ სისხლის სამართლისა და ზნეობრივ დანაშაულებათა ნუსხას. ხოლო დანარჩენი 83 გვერდი მამტკიცებელი საბუთებია. ბატონო ზარანდია, გაგიშდით. მე მომიწვით განავზო თქვენ ბრწყინვალება. აქ არის საბრალდებო დასკვნა, რომელიც იწყება იმით, რომ ზნეობრივ დანაშაულში ამხილებს პოლკოვნიკ სეხნიევს. გარყვნილებითა და სქესობრივი აღვირახსნილობით თანხლებული მრუშობა პეტერბურგში, მოსკოვში და ჩვენთან თბილისში, ქალბატონ ჟანე დელამიესთან. აი ქალების ჩვენებები და ფოტომასალაც. დამაშადის დიდგვაროვანი ცოლშვილიანი კაცი. თქვენ ყველა სიკეთესთან ერთად პრიმიტიული ჭორიკანაც ყოფილხართ ზარანდია. შემდეგ ნაქურდალის საქონლის შეძენა. ბატონო პოლკოვნიკო, თქვენს მიერ შეძენილი დიდი მოღოლის ხალიჩა პეტერბურგს არ გაგზავნილა. იგი ჩვენს მიერ არის კონფისკებული და ნაქურდალი პატრონს დაუბრუნდა. ნაკურთო, ნაკურდალი მეს არ ვიცოდი? შემდეგ მოდის პროფესიული უვიცობა და მოვალეობისადმი გულგრილი დამოკიდებულება. აქ საბუთები მრავლად არის. როგორ კვალიფიკაციას მისცემს სამხედრო საველე ტრიბუნალი ამ დანაშაულებებს და რას დაარქმევს მათ, მე ამაზე თავ შევიკავებ. რას? რა დანაშაულებებს? თქვენ, ბატონო პოლკოვნიკო, დანაშაულებრივ კავშირში შეხვედით ავსტრო-უნგრეთის ჯაშუშთან, მადმუაზელ დელამიესთან. მიეცით მას სპადოვსკის მიერ გადმოგზავნილი პროკლამაცია ფოტოგრაფირებისათვის და ეს ბოროტმოქმედება თქვენს ნომერში მოხდა. თქვენ ხელი შეუშალეთ ჩვენს აგენტებს და ეპატიმრებინათ ეს ჯაშუში მატარებელში ჩაჯდომის დროს.
თქვენ უზრუნველყავით მისი გაქცევას საზღვარგარეთ და ყოველივე ამაში მიიღეთ 25000 რუსული მანეთი. აი თქვენი ხელმოწერა. აი ეს საქაღალდე მეორე ასლად მაქვს. ერთი ჩაგმარდება თქვენ, ხოლო მეორე შინაგან საქმეთა მინისტრს. თუ დაუყოვნებლივ არ გადადგებით თანამდებობიდან. ეს რა ხდება თქვენ უბრწყინვალე ხდება ის, რომ თქვენ ქვეყანა და სახელმწიფო საზღვარი გონიათ. თქვენ მხოლოდ მიგავთ და არაფერს იძლევთ სანაცვლოდ. არაფერი გწამთ საკუთარ სტომაქს მეტი. სახელმწიფოს კრწმენა ფანატიზმამდე აყვანილ რწმენაში ებდება. ცოდი ჩემს ადგილზე ბატონო ზარანდია. მე თავს მოვიკლავდი. თქვენ ამას არ გააკეთებთ რა თქმა უნდა. ამიტომ უნდა დაწეროთ გადადგომის პატაკი. და თხოვნა, რომ გადმოგიყვანონ კავკასიაში, საპატიმრო ადგილების სამართველოს უფროსად. ნუ დაგავიწყდებათ, რომ თქვენ ნაკართველი ხართ. ხოლო ქართველი კაცი ბოლოს და ბოლოს თავის მიწას უბრუნდება. უმეტეს შემთხვევაში, რა თქმა უნდა. ღმერთო ჩემო. ღმერთო ჩემო. ნანა, შვილო. სულ ხარ და შეგერებულ ხარ ვიდრე მოველოდი. შენი ყარი მუშნი კარგად. არაფერი მიჭირს მე. ვაი ჩემს მოსწრებას, ნანა შვილებო. კაია. კაია ხლა, კაი. გაიგონებენ მეზობლები და გადმოგაკითხავენ. უბედურობა ხომ არ დაარტყდათ რა? ვაი, ჩემ შვილო. ვაი. შენ შეგვეცი. ამინ. ამინ. ხედავ. პაემანზე მოსვლის ცად ხერხს გადაუხვიედათ. დანიშნულ დროზე მოხვედი სწავლეთ. ჯერ არ დაგიმსახურებია ჩემგან შეურაცხყოფა შენ? არ მესმის? რა დროსაც დამიბარე მოვედი იმ დროს. ძმის და პატიოსანი კაცის სიტყვა იყო ეს და ჩემგან დროზე მოუსლობა შენ ძმობაში და რაინდობაში ეჭვი შეტანა იქნებოდა. ვერ გაკადრებდი ამას. ჩემი სახელით რომ ასარგებლა ვინმეს და ხაფანგი მოეწყო აქ, რა შვებოდი მე? ბაბამ გადმომცა შენ დანაბარებ მე. ჩემი პირობა და დასტურიც მან მოგიტანა.
უცხო არ ჩარეულა ჩვენ სიტყვაში, ვის უნდა მოეწყო ხაფანგი ნეტარი? შემთხვევას. შემთხვევას? შემთხვევისათვის ყოველთვის მზად უნდა ვიყოვე. იარაღი სადარ შენდათ? ამის მეტი არ მაქვს თან. დავმალე განარჩენი. იარაღით რატომ უნდა გამოგცხადებოდი, რას ფიქრებდი შენ? უბეში რომ გიდევს, მაგაზე რა ვიფიქრო და როგორ ჩაგითვალო ეგ? ასე უნდა ჩამითვალა, რომ დაჩეული ვარ საჭიროს და შემაწუხებდათ ლათვ იარაღობა. რა იარაღი აქვს მათ? აგანია. ამოიღე ერთი მაჩვენე ვნახომიდან. ჩვილობა შემოქმარვია ზამია. სიბერემიც ისეგ და პატარა ნაადრევი ხომ არ არის შენთვის? ახდება აქ. თქვას მაგან. ისე დაგჯაბნა სიკვდილის შიშმა, რომ თავის მოკვლაც შეგიძლია დათაშვილო. რას? რას გულისხმობ? თქვი შენ უკვე შემთხვევას. ასე სიკვდილი, მარტო შენი სიკვდილი არ იქნებოდა დათა. უშნიმაც იცოდეს ეს. სირცხვილით ამოწყვეტას ნიშნავს ოჯახისას ეგ. მე რა ვიკადრო ის რაშის თქვენ დედა და დათას ეს ვიშეკვარვიათ. მაშინ ჩემის თანაშვილისა და ძმის ყოლას და მერე კიდევ სიცოცხლეს იქნებ მართლაც თავის მოკვლას ჯობდეს ღმერთმა. სულ სხვა ლაპარაკი ეგ ლაპარაკი. თქვენით არ იწყება და თქვენით არ თავდება. ჩვენი მოდგმა და ოჯახი გახსოვდეთ ეგ? ორივე ვიცით დედა ეგ. არც ერთს არ გვიკადრებია სასირცხო საქმე და ავისახელი ოჯახისათვის. აღარ მინდა მაგაზე ლაპარაკი. მე მაქვს სათქმელი. კიდევ თუ დაგიბარა მუშტიმ სადმე და მიზმობაში ეჭვი შეგებარა, იარაღით მიდი იქ. თუ მოხდა მოხდლობა, იარაღი გექნება თან. დააღწიე ხაფანგს თავი. შენი ხელობა ეგ. წადი გადასაგარეგავში. და თუ დარწმუნდი, რომ მუშნის ხელით მოხდა ის მუხტლობა, კენი საქნედი, მაგრამ ისე, რომ მიზეზი არავინ გაიგოს. წესიერ ოჯახში ერთი თუ გამოდგა ბოროტი და უხსენებელი, ამ ოჯახის მეორე კაცს უფლება არ აქვს ერთის ბოროტება მთელი ოჯახისა და მოდგმის სალანძღავად აქციოს. ოჯახის სახელი სუფთა უნდა დარჩეს ხალხისა და მამაულის თვალში. გასწავლით მე თქვენ. შენ სამშობლოში შენი ოჯახის დესპანი უნდა იყო და სამშობლოს გარეთ შენი ერის დესპანი, რადგან შენი საქციელი შინ შენი ოჯახის სახეა, გარეთ შენი ერის. სწორად ცხოვრება თუ გინდათ, ეს არის. თქვენ ბრძანეთ, ბაბა. ძმასთან შეხვედრაზე საჭურვლით მისვლა ძმის შეურაცხყოფა ხომ იქნებოდა? იქნებოდა. ერთ უცმაცელე. შემთხვევა რომ თქვა მუშინი ვის იქნებოდა თუ სხვა რამ ხომ შეიძლება მოხდეს? ყველაფერი ხდება. მოხდე ისეთ ვითარებაში, რომ უნდა მეცენ და გამიკოჭონ ხელები. ხალხი უეჭველათ იმას სიტყვის, ძმამ ძმა გაისტუმრა კატორღაში თუ სახჭობელაზეო და ასეთ ამბავში რა ურჩევნი ადამიანობას? ადამიანობას? ადამიანობას ის ურჩევნია, რომ გაგიკოჭონ ხელები და სანამ საღჭობელაზე გაგიყვანენ, იძახო ქვეყანაზე და არწმუნო ყველა, ძმა არაფერი შვაშია. ჩემი ძმის მწყრების ხელით მოხდა ესო. კაი ბაბა, მაგრამ ჩემი ადგილი, ჩემი გონებისა და გულის ადგილი, სანამდე ჩამომახრჩობდნენ, იქამდე მაინც თუა სადმენ? მას ეთი გზადასავალი გარგულა მაღალმა ღმერთმა. წამებაა შენი ადგილი, მაგრამ
ცხოვრების მიზანი გაქვს ისეთი რომ ღირს წამევად. მაქს აქციელში მხოლოდ შენს თავზეთ, შენი გონებისა და გულის ადგილზე გაქვს ნაფიქრი. შედეგზე ჩაიქნებია ხელი. თავის სიკვდილზე პატრონიც რომ აღარ იყოს კაც. რა ეს? ამდენი ხნის უნახავ ძმებს. უკეთესი სალაპარაკო რომ აღარ გაქვთ. ვერ ჩამიდვია ერთმანეთის სიყვარული გულში თქვენთვის. პირიქითაა დედაეკ. ისეთ გზებზე გაგვიყვანა განგებამ, სხვა ძმები ალბათ ჩვენს ადგილზე მტრად გადაეკიდებოდნენ ერთმანეთს. საქმეზე ვილაპარაკოთ ახლა. ამაღამე უნდა წავიდნენ. ასე ეჯობებს. მითხარი დათა. რა გაქვს განზრახული მომავალში? რა საპირებ? მონასტერში მიდის. ბელად აპირებს აღკვეცას. ეფემია წინამძღვარი შეხვდა, მე მოგატყობ სად მე რუსეთში. ის უნდა თქვა ჯერ მუშნი შენ რა გინდა და მაშინ იყოს შენ პასუხი თუ უპასუხობა. პეტერბურგში გადავყარო მინისტრს და დიდ თანამდებობას გპირდებ ალბათ. ძალიან დიდ. იმ ხელა თანამდებობა მინისტრი არ ვიქნები მართალია, მაგრამ მნიშვნელობითა და გავლენით სახელმწიფოში ერთ-ერთი უპირველესთაგანი. მერდება ეს ხალხი თამა. თავის გზა აქვს ყველას. არაფერი სატირალი არ არის ეს ამბავი. უფრო კარგად არ შევძლებ ჩემი მშობლების შვილობას. რასელიან ცვლილებიდან მის. აი ნულოს ჩემს ჩინს. ჩინი თანამდებობას ახლავს. ბევრ ამას ველი. უპირველეს ყოვლისა იმას რომ მეტი სარგებლობის მოტანა შევძლებ ჩემი ქვეყნისა და ხალხისათვის. ამ თანამდებობის სიმაღლიდან უფრო მეტი მოხერხდება. მაგ განზრახვითა და დაპირებებით მეორმა მიაღწია მაღალთანამდებობას, მაგრამ იქ რომ მივიდა, მერე ვეღარ შეძლო სურვილისა და დაპირებების შესრულება. მეფის სამსახური მისთვის სასარგებლოა, შენი ერისათვის საზარალო რაც არის, იმას გააკეთებინებს მარტო. ეგ კაცი არ ვარ მე ბაბა. დახცი მე თვითონ ემსახურები რომ არსებულზე უკეთეს აწმყოსა და მომავალს შემი სამშობლოსათვის ჯერჯერობით ვერ ხედავ. ერთსველი მე კიდევ ჩემი მომავალი სამსახურისაგან. კაი ძნელი და რთული საქმეების გაკეთება შევძელი უკვე. ადამიანი ვარ, მეტი მწყურია. და მსურს ვიცოდე რაზე გადის ჩემი შესაძლებლობების ზღვარი. გასაკეთი მჭირდება. სწორად გადაგიწყვეტია მუშნი, მაგრამ რაღაც გიშლის ხელს მგონია და თქვია ეს ბარემ. უბრალო ამბავია. ერთი ძმამდენ ხან საბრაგობდეს და მეორეს მეფის კარზე უზარმაზარი თანამდებობა ეკავოს, არ გამოვას. მერე საყვედური ბევრი მოუსმენია დათას, მაგრამ გამოსავალი არ დაუსახელებია არავის არც ერთი. ეფემია წინამძღვრის მეც პერად შედეკიო. მე მაქვს გამოსავალი. შინაგან საქმეთა მინისტრთან პირადად შეთანხმებული. უნდა ჩაჯდეს დათა. ჩვენ მას 5 წლით პატიმრობას მიუშვით. საშელ საქართველოში მოიხდის. რომ ეს ასე იქნება და რა სხვანაირად, ამის პასუხისგებლობას ოჯახის ძმისა და საკუთარ სინდისის წინაშე მევიღებ ჩემს თავს. კი, მაგრამ მოითმინე ბაბა. ამაზე ნუ არ ვილაპარაკებთ. 6 თვე შეუძლია იფიქროს დათამ. თუ დაუჯდება ჯგუაში აგერ ვარ მე. თუ არა და ისე ვისა ვარ ერთმანეთსაც საქანდა ვიყავით. ასე იყოს. გათავებულია ლაპარაკი. ვიფიქრებ მაგაზე.
ჩვენ საკეთებელსაც და ჩემ საკეთებელსაც. ჩვენი ძმობის სიწმინდე ჯობია მოშლი. მართალია. ის სანებლიძია თუ ვიღაცა ის სოფელში რო ჩამოსულა რა მინდაო? დაოდა თავადაზნაურების მამულები დაისაკუთრეთო. დაისაკუთრეთო. რა მამულები აქვს გაიღოთ რო წლუგიძას ნამაშებში გაგიდა რაცი? ჩუბიჯი ხარ, მინდა დაისაკუთრე. დაისაკუთრეო. არა.
ჯერ მუშებმა კანთავისი. რატომ ჯერ მუშებმა შეკაცო? რატომ? დასა კარგი არაფერი გააჩნია. არაცაკ ვერ ვერა თუ იცი. მიწები ხეუნდა დაბარა, მაგრამ რომი არ წოდა სიბე თავისი და ეს იქნება დავით აი გაე. ესენი მოხდენენ რევოლუციას? მეტი არა ჩემდე. ვითხრა ბატონო, რამდენს მაძლევენ წულუკიძის მიწებიდან და თუ და მიჯდა ჯგუაში მივალ ბატონო და მივცემ ცენს წულუკიძის ახლკარს. გლეხი გაცხებე. რამდენი კვერცხი ირჩევნია ხვალიდელ ქათოს? აბა, ის საკუთარი კვერცხი რომ აქვს? მიტომ არ ვარდია რევოლუციისათვის. ხალხს თავისუფლება უნდა. სიტყვის თავისუფლება. ბიჭო, რა გაქვს ათმელი ნედავიდა? თუ გაქვს თქვი, შეგაცო. თქვი, რა გაჩუმე? ღარიბების საგანო შედგებოდეს თავრობა. მუშურგლეხური უნდა იყოს. მერე ის ღარიბი ზრუნებს ვაღარიბებისთვის. ხო? იზრუნებს, აბა იზრუნებს. შეგაიდეს. დიდრებიც არიან, აქვთ კიდევაც, თავზე გადაზდით ყველაფერი, მაგრამ მაინც არ ზრუნავენ და ის შენი ღარიბი მთავრობის კაცი თუ იშოვა რამე გააქანებს და სახლში წეიღებს. სახლში. აბა კაცო, ასეა თუ ისეა, საშინელი აღსასრული ჯობს გაუთავებელ საშინელებას. ცარიზმი უნდა დაემხოს. მამა გიცხონდება თავისი და ემხობა თავისით, დეიძინებს ამაღამ და აღარ გეიღვიწებს სხვა. კი აბა, აღარ გეიღვიწებს. გაიგეთ რა ხდება თბილისში? რა მოხდა? გამოსვლებია მთავრობის წინააღმდეგ. დიდი გამოსვლებია. სტალდათებამ და კაზაკებამაც მისულა საქმე. ამბობენ დიდი ზალი დაუხოციათ და მეორის დაუტუსაღებიათ. მაგ ბოლშევიკებს ამბავიას სულ. რა სამბავ? ისინი აქტიურად უაზრო გამომართლებელი სისხლის ზღვის დაგერმა უწოდებენ ხალხს. დღეს დახვილის სისხლი ხვალინდელ ბრძოლებში გამარჯვების საწინდარია. სამართლიანი საქმისათვის, ხალხის კეთილდღეობისათვის დახვილის სისხლი უქმეთ არასოდეს ჩაიგდეს. როგორ გეკადრება? აგერ ჩამოყალიბდება სახელმწიფო სათათბირო და მოგცემენ თავისუფლებას ყველას. ვიღაცის მიცემული თავისუფლების იმედი ნუ ექნება, ნუ რა ვის? ასე არ არის. ადამიანმა თვითონ დამიწეს თავის თავს თავისუფლება. მოიქმნეთ ახალგაზრდა. ბადროე ჩამოსვლა. მოგძანდით ხალბადონო. ახლა თქვენ გააგნებთ თუ მეწამოყოთ. ქალაქში მინდა გავალავ ნახო ერთი რა ხდება. თუ ეჩქერება წადი შენ გავაგნებ თვითონ. არა, არსად არ მეჩქერება. ისევ ხედავ საქმეს, რომ ჭირდებით ერთმანეთს. ხომ ასე? რა დაგავლეს? რა უნდა ჩემგან მაინც? არეული დრო, რამის შარში არ გაიხმოს. თუ რამე გაგიჭირდათ, უნდა დაგიხსნათ. ნამეტალი შეწუხებლან, ჩემ ბედი ღვლით. ჩემს უფროსებს ჭირდებათ იურიდიული ფაქტი, რომ თქვენ ნებაყოფლობით გამოცხადდით ჟანდარმერიაში. კაი ბატონო, ვიყოთ ერთად. დიღმოდან. ასე აჯობებს. გამარჯობა შენ. დავით. გადასკვიდე. კი, გადავწყვეტე. სწორად გიფიქრია. მერვე კამერაში. დედე მადლობა. ეგრეა. აბა თუ იქნება.
მახო მოვიდა. დაუძახოთ? აი სადაც. არ უყვარს თითონისის. ჩვენ დაუძახოთ და მერე თითონ იწოდეს. მახეჯან, დრასტი. აქეთ მომბზანდი. ჩვენ ჩავიწევით და დაწვები რაღაც. მანდ მოვიდი არა? ნიფხის ყომარში ჩავჯდი არა? თქვენი ლაყაფით ყური გამოვიჭედო არა? ტოლი ნახე, კოჭი გააგორე. მე თვითონ ვიცი სასა დავწვები. ხომ გითხარი არ მომეთქე? ხომ გითხარი? არ უყვარს რა? აბა რა ვიცი, უნდა წვიმა ხო ჯერ. წადი, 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 საქმე ნახევა, ე? ერთიან ბიძას უთხარი ჩამოვიდეს. რომელ ბიძას მახოჯიან? ვერაბიანს რა. მოგზაით? დიდი ბოდიში ბიძა ჩემო. ჩამოდი, მახო მოსულა. სხვალა გინახე. ჩამოდი. რა ბრძანეთ ბატონო, ვინ მოსულა? მახო მოსულა, მახო. ადგილი დაცალე. მახო? ხო. ა, მახო. დამეტანი გაი. მარა, რომ არ ვიცნობ მახოს მე და ეს ადგილის რომ ჭირდება, რა ვქნათ ახლა ნეტარი? ვიზა ჩემო, ჩამოდ, ორევ ამოვედი. ამოვედი და ეგარი. მოგბრძანით ბატონო, სტუმარი ხთვისა. შენ ბიჭო, ერთ ექსაკვაიაჟი მომაც, ყოი! ამავე. ვაიღოშ. ეგეთები არ იყოს, ხო იცი? ეგ სათამაშო გადაგიდე აქ ჩამოდი. გაიყვანეთ ეგ თქვენი მახო ბიჭებო. და წადით აქედან. მაშა ვიძლები რა. ეხლა ერთად ამბობ და შეგჭამთ, ხო იცი? აბა ბიჭებო, მიდით. ეი! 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 მიდი მოწყალი. Староста, садили.
კაცი ჩამოშიეს ბრალიაო. ამ გასალეს პატარაობისას. არდო რომ ხარ მიდი ვინმესთან. იყავი მათთან ერთად და აღარ გიბაგუნებენ წარმოგო. თქვენი მიზანი ის თუ არა ადამიანი იმაზე უკეთეს შეიქმნას ახლა რომ არის. მაშინ кайხნის მოსული ვარ თქვენთან. ეგ არ გმარ. მე უპარტიო კაცი ვარ, მაგრამ აინც მივედი. სად? ბოლშევიკებთან, პატმოწურებასთან. მერე? ისინი პატიოსანი ხალხია და ჩემი ადგილი ციქაა, სადაც სამართლიანობა. ახოდი ხო? კი, მოვედი ძამბი. ასეა კაცი საქმე უნდა მივიდეს სადმე და წავიდეს. ყოველთვის არ მედის, კაცი რჩება ხანდახან. ვინმესთან რჩება? შენც ასე მოგიწევს შემოდათან. ბოლოს და ბოლოს მიადგები რომელიმე ნაპირს. ცხოვრება გაიძულებს. მასე იქნება ალბათ. გახსოვ დიდი ჩხუბი იყო აქ. არავის ესმოდა ვინ ვისენ რისთვის ურტყამდა სამკვიდროდ რამდენი ძალა დაიხარჯა უქმად რა ძალა მერე. ცისკული როგორ დავატრიალებიო წყალს ის ვიცი, მაგრამ ასე უაზროდ გაფსანგული ძალა ხალხის სასარგებლოდ როგორ უნდა მოტრიალდეს ის მინდა ვიცოდე. თქვენ რომ გიყურებთ, თქვენი საფიქრალიც ისაა როგორ ეშულოს ამ საქმეს და ჩემი ნაპირიც ეგ იყოს იქნებ. ალე ხომ არ გინაჭოლა? დამისვენეს. ა.
აგაშენო ღმერთო. მიზღენდათ. შენ ცხოვრების შესახებ ბევრი რამ სვენია და ერთი რამ მინდა გითხო. სანამდე გინდა ირბინა და გდიონას? ორჩი სირბილს მე. ორჩი. ციხიდან გასვლის მერე. რა უნდა აკეთოს შენის თანაკაცმა? რა ვიცი, ვიული ქვეყანაზე და ცუდი კაცების განაფუჭარიდან ცოტას მაინც გადავაკეთებს იკეთეთ. სიკეთეთ? იმარა. ცუდი კაცი რომ შენი მტერია და შენი ხალხის მტერიც არის. ამაზე თუ გიფიქრიოდეს? ის ცუდი კაცები მთელი ქვეყანაა თითქმის. რატ თუ ჩათვალე აქეთ შენ დარჩები, იქით ყველა ისინი ერთად და დაგჯაბნიან უეჭველად. ახლა თვითონ სუტკაც რომ ებრძოლო, ათსაჯობე თუ გინდა, სულ ერთი ეს ქვეყანა კლუხი ვიჩაქს სუტკაცებს და ათივეს მაგიერ მოიწებნება სხვა სუდიკაცები უწმოთ. მესამეა კიდევ. როგორიც გინდა იყოს საქმე, სიყვარულით თუ არ მიუდექი, ვერ მოერე. კაცი ცუდი იყოს თუ გინდა, რატ თუ ჩათვალე შეგძულდება და მისი მოტანილი ზიანის კარგ საქმედ გადაკეთებაში სიძულვილი ვერ გამოგადგება ამხანაგად. საოცარი კაცი ხარ დათან. მაგრამ ცდები მე მგონი. რაში ვცდები მე? ტრადონა ჩათვალო, შენი ერისა და შენი მიზნის წინააღმდეგ მოქმედი ცუდი კაცები და ბრძოლა გამოუცხადო მათ. მაშინ მარტო კი არ დარჩები. ის ხალხი, ის ერი შენ მოგემხურება და შენი გამარჯვებაც ასე გამოა მხოლოდ. ესმის? კი, ესმის. Tangesin ila bil dunya boşaldı yazdan köçüp geçti Kogitulaze moipanes dagizvi ben yazdan გორა საქმე. მოწმეები მოიყვანეს, პირზე დამაყენეს. ვინ? ორნი არიან. ორივემ დაადასტურა რომ სტამბაზე თავდასხმის დროს პოლიციელები დახოცეთ ჩვენ. მე და კიდე ერთმა უცნობმა სტუდენტმა. იმათი აღწერით. ამან. მე რა თქმა უნდა ყველაფერზე უარი ვთქვი, მაგრამ ჩემი გარეგნობის კაცი მზეთ უნახავი ყვავ ხარ. ცნობილი ამბავი. შენ ხუმრობდა. სახჭობელამდე ერთი ნაბიჯიღა დარჩა. თუ დაუმტკიცდა ჩამოახრჩობა. რაღაცა უნდა მოიფიქროთ. რას მოიფიქრე? ეგრე არ გამოვა. მე შემომაგდო და პასუხით მე უნდა ვაგო. და რაღაც აღჩობელა მაშინ მეორე პოლიციელსაც მიავიღებ ჩემ თავზე. წყმარად შენ. წყმარად. სანამ გვიან არ არის რაღაც უნდა მოვიფიქროთ. რა ვქნათ? რა უნდა ვქნათ და სხვა გზა არ არის. გაქცევა უნდა მოვაწყოთ. და არა მარტო გოგის და სტუდენტისა. პადალოისაც და ყველა იმათიც, ვინც დასახლეთ და საკანში სხედან. ამისათვის ციხის აღება საჭირო.
ეგრია. მე და დათა ამ ციხეში რამდენიმე წელიწადია ვსხედავართ. და ზოგი რამ ვიცით. მე მგონი შეუძლებელი არაფერია. ეს იქნება არამარტო გაქცევა, არამედ ციხის ამბოხებაც. თუ ჩვენ შევძელით აჯანყების მოწყობა და ციხის აღება, ჩვენ მაგალითს მიბაძავენ სხვა საპატიმროებიც. ეს კი იმას ნიშნავს, რომ რევოლუცია გრძელდება, მიუხედავად არსებული რეაქციისა და ტერორისა. ეს კი არც თუ ისე ცოტაა, მეგობრებო. ეს ერთი. მარტო ამ ციხეში 4000-ზე მეტი პატიმარია. ამათგან აჯანყებაში აქტიურ მონაწილეობას 9-ზე მეტი მიიღებს. და თუ სხვა ციხეებშიც იგივე მოხდება, ეს ნიშნავს, რომ ათეული ათასობით ადამიანი იქნება მომზადებული მომავალი ბრძოლებისათვის. ეს კი მათთვის დიდი სკოლა იქნება. ეს მეორე. და მესამე, ჩვენ ვალდებული ვართ გადავარჩინოთ რევოლუციონერების სიკვდილს. საქმე საშიში და სათუო. მაგრამ როგორ სიტყვიან, ჩიტი ბრწყინვალედ ღირსო. არის მეოთხე მოსაზრებაც. ჩემბით საცა 10 წელი შეუსრულდება და მე კი სულ ორჯერ მყავს ნანახი. დღე დამოსწრება ციხეში ვარ. აუცილებლად უნდა მომინახულო. და მერე სიკვდილით შეიძლება სუფთა ხაერს, ხის ძირას. სართულის აღება მოხერხდება. საკნების გასაღები ზედამხედველს აქვს. მაგრამ სართულიდან კი ბეებზე და შემდეგ ეზოში გასასვლელი კარების გასაღები კომენდატის ხელშია. კომენდატის შემოვლაც ძილი ზარის შემდეგ იწყებს. გასაღებები თანა აქვს ხოლმე და ჩვენ სწორედ ამით უნდა ვისარგებლოთ. ეგ ყველაფერი გაანგარიშებულია. ორნი ვფიქრობდით. ჩქარა გამოდით! ხაიარი ჩქარა. Иди. Иди, пекас ну мятре. Кара. Хай, хай, чкро. Дареста, а ты как и туалетчи? საგუშაგო ვარ. საღამოს ტუალეტი განრიგი დამთავრებულია. შემთხვევები არ არის. ესვის. აბა, დავაჭით. რომელი ამის გასაღები? Сарпат! Сарпат!
ქართულ ჩახაში. კომენდანტი. ო. ადგილებზე. ჩემო გასაღები. და შეთაქმე, როგორ მივედავ? გახადეთ ასაცმელი. არმენ, გადაიჭრი. ეს გასაღები ამ კარისა. ეს მთავარი შემოსასვლელის. სალაყაფის მე ხრჩები აჯანყებას უნდა უხელმძღვანელო. დღეგან გარგულებაშია 10 წუთი. 10 წუთის შემდეგ ვიწყებთ სართულების აღებას. დავაღებთ საკნებს და მოვაწყობთ ბარიკადებს. აბა, გისურვებთ წარმატებას. ნახვამდის. მეც მოვდივარ. როგორ თუ მიდიხარ? დიახ, დიახ, მივდივარ. ჩემთვისაც დროა წი. თორემ შემოგაბერდით აქ. შეგაიკაცო. სულ რაღაც 8 თვე დაგრჩენია. მოიხდი და თავისუფალი ხარ ჩიტივით. მე ყოველთვის თავისუფალი ვიყავი და ახლაც თავისუფალი ვარ. გარეთ მეცარგებლობას მოგიტან თქვენს და ხალხსაც. შენიცი. აბა ნახონდის. Субтитры сделал DimaTorzok.